ვაბოლაძე 11 წლის სწავლობ სკოლა მბანაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთი. ისეც თამაშობ და კომპიუტერშიც თამაშობ. ფეხბურთზე დავდიოდი ჯერ ბულვარში და მერე დინამოში. პანდემიის გამო დროებით აღარ დავდივარ ფეხბურთში. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი და საყვარელი კლუბი ბარსა. მიყვარს ფეხბურთის თამაში კომპიუტერში და ხანდახან PlayStation-ში კომპიუტერში თამაში. Ჩემი ჰობია კომპიუტერული თამაში. Tamashop, PUBG, Call of Duty, Fairbooks. Da, să știi, nu e cu asta nimic discurat, ci mi s-a părut anime, tot eu și mi s-a zevlăit de Naruto. Ce mi-a zis, mi-a zis, ca Naruto, dar pe asemenea și Chojis. Erti anime, Romelis a zis, Framburg de da, Framburg ți da mai interesat, dar mă mintea Framburg de șesla. Ce mi s-a părut asta ca Nia Cartuli, ჩემი საყვარელი მასწავლებელი, ქართულის მასწავლებელი ლალი თავარტილაძე. მიყვარს ჩემი სკოლა, რადგან იქ არიან ჩემი მეგობრები, ჩემი საყვარელი მასწავლებლები და თან მეცადე, თან სწავლობა, თან ვერთობი. ისე სწავლაზე უფრო მეტად გართობა მიყვარს. მე მოგზაურობდი იაპონიაში და პარიზში. და დროში მოგზაურობა შემეძლოს, ვიმოგზაურებდი იაპონიაში. Mama valsi. Jadaus nori bijochi rom condes, chem vizias gavarta tslebti. Beuri puli rom condes, de mshobleb tan ertad gavertobodi, tave khmarebodi mshoblebs da megobaso da khmareba moundes, tave khmarebodi. Chem taobas usvreb, kargat istavlom da kargat gaeto. Sakartvelo miqvars mindan lamazia da ak chemi zaqvareli khakhia. Tu mă gândești la ce nu video, cam uite ce ulița obișnuită.